Thank you for coming, everybody. დღეს შატო მუხრანის გალერეის სივრცე წარმოგიდგენთ სოლო პერსონალურ გამოფენას ძალიან ცნობილი და გამორჩეული ქართველი მხატვრის იურა ბერიშვილისა ფერად ჰორიზონტს მიღმა. მინდა აღვნიშნო, რომ მხატვრის პერსონალური ფართომასშტაბიანი გამოფენა წარმოდგენილი იყო ეროვნულ გალერეაში, ეროვნულ მუზეუმში გასულ წელს, სულ რაღაც 7 თვის წინ. ახლა კი უკვე ამ გადასარევ სივრცეში ჩვენ შევკრიბეთ კონცეპტუალურად მისი რამოდენიმე ნამუშევარი. ფერი. ასე გამოვყოფთ ცალკე, იმიტომ რომ ფერი არის მამოძრავებელი ძალა მხატვრის შემოქმედებაში, რომელიც გადასარევ მწვერვალებს აღწევს, სუფთა, ჟღერადია, თავისუფალია და მხოლოდ ამ ფერთა ჰარმონიას შეუძლია ყველანაირ დროის საზღვრებს გასცდეს და რაღაცნაირ უსასრულობაში გადაინაცვლოს. ძალიან მადლობა მართლა მისთვის. რაც შეეხება იურას მამას, როგორც უკვე თაკომ აღნიშნა, ოქტომბერში ქონდა ეროვნულ გალერეაში გამოფენა საიუბილეო და საკმაოდ ისე ხშირად არ აკეთებს ხოლმე გამოფენებს და ესეთი კარგი შეთავაზება მივიღეთ შატო მუხრანისგან, რომელიც შემდეგ აი ესე განხორციელდა და შეძლებთ თქვენ რომ გაათვალიეროთ და ისიამოვნოთ და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და შეგიძლიათ დაწყდეთ. Enjoy. Enjoy..